გამარჯობა, მე ვარ ხატია ქინქლაძე, 23 წლის თბილისიდან. ბავშვობიდან მღერი, ბავშვობიდან მიყვარს მუსიკა. სიმღერა დაიწყო ძალიან პატარა იყო. ასაკი ალბათ, რა ვიცი, 4-5 წლიდან ღიღინებდა უკვე ბავშვი და ყეროდა. ჩემი მეგობრებს ყავთ ბენდი და გარკვეული პერიოდი მათთან ერთად თანამშრომლობდი. მაგრამ ეს ბოლო პერიოდი ვფიქრობ, რომ უფრო მინდა, რომ ჩემი ბენდი მყავდეს, ჩემი შემოქმედებითი ჯგუფი, ვისთანაც ერთადაც ვიმუშავებ. იმდენად ბოლო პერიოდი მოვშორდი მუსიკას, რომ რაღაც ხრო მინდოდა, რომ ისევ მემღერა და ვოიშიც იმიტომ მოვედი, რომ ვისი ამოვნო უბრალოდ სიმღერით და პროცესით. ძალიან გულშემატკივრობენ მეგობრებიც, ოჯახის წევრებიც, განსაკუთრებით დედა ჩემი, რომელიც დღეს აქ მოვიდა. გამაგრდი, მე შენ გვერდით ვარ. შენი მეგობრებიც გელოდებიან და რა ვიცი, ყველაფერი კარგად იქნება. წესით უნდა შემომიტრიალდნენ, მაგრამ არ ვიცი, არ ვიცი. ნახოთ. ოთხივე რომ შემომიტრიალდეს, არ ვიცი, ვისთან წავალ. მოვემზადოთ, შემდეგი კონკურსანტი მოემართება სენისკენ. ყველა ჟიურის წევრთა რაღაც საერთო სახულობ მუსიკალურად და იმ მომენტში ალბათ საუბრიდან გამომდინარე თავს როგორც ვიგრძნობ და ისე გადავწყვეტ. ხატია ქინქლაძე 23 წლის თბილისიდან. ბრავო. ძალიან ბრავო. ძალიან კარგი. აი რაღაც ესეთი მე მიყვარს ესეთი მუსიკაც და ესეთი შესრულება და აი რაღაც სხვა არის ჩემთვის. ეს არ არის ტიპიური ესეთი ვოკალური მიდგომა, მაგრამ არის ის მიდგომა, რომელიც ძალიან სიამოვნებს მოსმენის დროს. არტისტიზმი. ხო. და არჩევანი განსხვავებული. მე ჩემ ცხოვრებაში იყო ეტაპი, აი მართლა ბავშვობაში ხა კლასიკურ მუსიკას არ გულისხმობ. პოპ მუსიკაში მიყვარდა სტრეიზანდის ხმა და თვითონ მისი მუსიკა, მაგრამ მე უცებ რაღაც ეტაპზე რომ გავიზარდე, სრულიად შემეცვალა გემოვნება და შემიყვარდა ბიორკი. და მიკვირდა რომ აი რატომ შეიძლება ერთ ადამიანს ასეთი მუსიკა და ასეთი მუსიკოსი უყვარდეს და მანამდე სრულიად განსხვავებული. და არ ვიცი, შეიძლება არაფერი კავშირი არ ქონდეს ამ ყველაფერს ბიორკთან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ის რაღაც განსაკუთრებული თავისუფლება და რაღაც სხვა მიდგომა, რომელიც აი სწორედ ბიორკს აქვს, იმის ნიშნები დავინახე და ძალიან მინდა რომ იყო ჩვენ პროექტში და იყო ჩვენ. მადლობა დიდი.
რა გითხრა, ისე კარგად ისაუბ, მარა ნუ მეც სიამოვნებით ვიმუშავებ შენთან ერთად, თუ შენ გაინტერესებს ჩემ გუნდში ყოფნა. არა, ის რაც მოვისმინე, მეც რა თქვი უკვე. Ცუ გამოვაკლოთ, კაც რა. გამოვაკლოთ. Ცუს გამო არ მეხა, ნუ ცუ იმიტომ არ მithkobs, რა შენი გულისხმობ, მაგრამ მოკლედ ნაღდად გამიხარდება ნამდვილად. ოღონდ ფერს აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ორკესტრით ისე იხიბლებიან, რომ ყველა იქვი. ათი ჩუმათავარ, აგერავარ, ვინცავარ, კი იცი, თუ იცი, თუ არ იცი, მეც მუსიკოსი ვარ. ვიცი. მე იმას დავამატებ, რომ ძალიან კარგი ხარ მართლა, ძალიან ლამაზი ხარ. ათი უნდა გადაწყვეტ. ნიას, ჩვენგან განსხვავებით, შენ ახლა ჯერჯერობით მეტი ადგილი გაქვს გუნდში და ამ მეტ ადგილზე ხო, რაოდენობაზე ხო? ხარისხზეა, ხარისხზე. რაოდენობა თქვენთან მოიკითხეთ ხო? მე უკვე მე ასე. აბა, თქვი ახლა, ხო, ჩემ გულში კიდე ზამო. არა, ესე მეკითხები. სხვა გადაწყვეტილება აქვს. მე რადგან არ მოვტრიალდი? აი, ჩუმათავარ. შემიძლია ესე იგი პატარა ბლიც ინტერვიუ ჩაგდეთ. Ну, ფაქტია, რომ ისა რა ქვია, რომ მოდიოდით რაღაც თქვენი მოსაზრება გქონდათ, ხო, ამ ყველაფერს. ხო, იცოდით, რომ ერთ მაინც მოატრიალებ. ბევრი ამბობს, არ ვიცოდი, მოვედი, ვნახოთ. ხან როგორ, ხან როგორ, ანუ ის ქონდა. ხან ვიცოდი, ხან არ ვიცოდი. იმიტომ რომ ძალიან ამ პროექტში რომ მოხვედით, გამარჯვებისთვის მოხვედით, თუ რისთვის მოხვედით? რო ვიმღერო და ვისი ამონო. და მუსიკალურად ყველაზე მეტად ვინ ხიბლავთ ახლა? მიუხედავთ იმისა, ეს პატარა, აი პატარა განსხვავება რაშიც არის, აი საით გული, საით კარნახობთ. აა, ოთხივეში ან ფიქრობდი რომ ისეთი მაინც მაქვს? ოთხივეში მოვატრიალებდი? არა, არა, სხვა რაღაცას ვამბობ. ოთხივეში. ანუ ოთხივეში ჟიურის წევრთან რაღაცა მაქვს, რა, რითიცაც ვაკავშირებ ჩემ თავს მუსიკალურად. აა, არ ვიცოდი. ვის გუნჩი ვიქნებოდი და ეხლა გადავწყვეტე რომ ვიყავ ნიაზის გუნჩი. ნიაზ, მადლობა. ფანტასტიკური გადაწყვეტილება. მადლობა დიდი. მადლობა თქვენ. გარმატებები. მოგვაბძრიალეთ რა. კარგად მიდიხარ. ძალიან აი ანთებული მაქვს გული ნიაზის სიყვარულით და მისი ნაპოვნი კომუნიკაციის ხერხებით, როდესაც ეურთიერთება კონკურსანტებს და მას უწევს ფორმატის მიხედვით მიიღოს გადაბირებაში მონაწილეობა. ფერს აღარ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ორკესტრით ისე იხიბლებიან, რომ ყველა იქვი. ათი ჩუმათავარ, აგერავარ, ვინცავარ, კი იცი, თუ იცი, თუ არ იცი, მეც მუსიკოსია. ყაჩა, სამი წნელი და არაჩაულებრივი გადაწყვეტა ნიაზის. ხო, აი, იქ გადავწყვეტა, არც ვიცი, არ მეკონა. არაჩაულებრივი.